ფინალში გასვლა. ფინალი კი როგორც ვთქვით 7 მაისს 7 საათზე თბილისის დროით 19 საათზე გაიმართება. აქ კი PSV-მ ფინალში გასვლა. ფინალი კი როგორც ვთქვით 7 მაისს 7 საათზე თბილისის დროით 19 საათზე გაიმართება. აქ კი PSV-მ ფინალში გასვლა. ფინალი კი როგორც ვთქვით 7 მაისს 7 საათზე თბილისის დროით 19 საათზე გაიმართება. აქ კი PSV-მ გასვლა. მე იქ უკვე რა თქმა უნდა ალბათ მეტნაკლებად ყველა გუნდს თანაბარი შანსი ექნება. გაზელიანი თავადვე არის ახლოს გოლთან და გასვლა. მე იქ უკვე რა თქმა უნდა ალბათ მეტნაკლებად ყველა გუნდს თანაბარი შანსი ექნება. გაზელიანი თავადვე არის ახლოს გოლთან და გასვლა. მე იქ უკვე რა თქმა უნდა ალბათ მეტნაკლებად ყველა გუნდს თანაბარი შანსი ექნება. გაზელიანი თავადვე არის ახლოს გოლთან და გადაწევა და იქიდან უკვე მე საგოლე დარტყმის განხორციელება. ასე რომ აქ კიდევ ერთი გოლი შეიძლება გავიდეს, ისევ იგივე გადაწევა და იქიდან უკვე მე საგოლე დარტყმის განხორციელება. ასე რომ აქ კიდევ ერთი გოლი შეიძლება გავიდეს, ისევ იგივე გადაწევა და იქიდან უკვე მე საგოლე დარტყმის განხორციელება. ასე რომ აქ კიდევ ერთი გოლი შეიძლება გავიდეს, ისევ იგივე ხაკაძე ზუსტია ეს გადაცემა და შეიძლება გოლით დასრულდეს ეს ეპიზოდიც და ასეც მოხდა 4-ით. ხაკაძე ზუსტია ეს გადაცემა და შეიძლება გოლით დასრულდეს ეს ეპიზოდიც და ასეც მოხდა 4-ით. ხაკაძე ზუსტია ეს გადაცემა და შეიძლება გოლით დასრულდეს ეს ეპიზოდიც და ასეც მოხდა 4-ით. ზუსტია ეს გადაცემა და არტყმა და ხაკაძემ დატოვა დროულად კარი და გადაკეტა ზონა. აქაც კარგად თამაშობს არდანაშვილი, გაზელიანმა გაუშვა ბურთი ბეტისის კარი. აქაც კარგად თამაშობს არდანაშვილი, გაზელიანმა გაუშვა ბურთი ბეტისის კარტაძე. უკვე შეტევაშია PSV-ს არდანაშვილი, თავადვე შეუძლია ამ შეტევის დაგვირგვინება და საბოლოოდ ინიშნება. თუმცა ცდები და საბოლოოდ მუდუმაშვილი ახლოს იყო გოლთან. ლომიძე ჩაიჭრა ეს გადაცემა და აქ კარგად თამაშობს გიგი ლომი. 8-ქულიანი სხვაობა ბეტისსა და იუჯის შორის და 5-ქულიანი სხვაობა იუჯისა და დინამოს შორის. აბაგარი ძალიან კარგი ჩანაფიქრი, მაგრამ ოდნავ მაღალი იყო შეტევაში ბეტისის მხრიდან. ესპასიც ძალიან კარგია და არტყმა და საბოლოოდ მომენტები ჯამში PSV-ს გამარჯვებას ვერ დაემუქრა. აქ კიდევ ერთი გოლი. შეხვედრაში პენალტი ვიხილეთ ახლა 10 მეტრიან დარტყმას ვადევნებ თვალყურს და ეს შეხვედრაში პენალტი ვიხილეთ ახლა 10 მეტრიან დარტყმას ვადევნებ თვალყურს და ეს